გიბრუნდებით დღისკოდის ეთერში, საუბრობთ ისევ სიყვარულზე, არაჩვეულებრივ თემაზე და მგონია რომ ლოგიკურითაც მივედით რაღაცა პოეზიის თემატიკასთან, ლიტერატურაც ახსენეთ და ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარი გახლავთ კატო ჯავახიშვილი, პოეტი. გითხარით კიდევაც სარეკლამო პაუზის დროს რომ დღევანდელი დილა დაიწყეთ თქვენი ლექსებით, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე უკვე არა პირველად. ეს არ არის ქათინაური. თუმცა რა მომხდა, ესე იგი, რამ გამიელვა? მე არა ვარ პოეზიის კრიტიკოსი და ბუნებრივია პროფესიული აზრის გამოთქმისგან თავს შევიკავებ, თუმცა როგორც მსმენელი, როგორც მკითხველი ვიტყვი, რომ ძალიან მომხიბლა ამ რაღაცა სრულიად მისტიურმა განცდამ დედამიწის სიმრგვალის, რომელსაც აი თქვენ პოეზიაში ძალიან გრძნობთ. იგრძნობ აი კითხვის დროს და სიყვარულის სად არის თქვენ პოეზიაში? თუ უფრო მაინც უსიყვარულობაზე შეგტკივათ გული. ადამიანის სიყვარული იგრძნობა თქვენ ლექსებში, მიუხედავად იმისა, რომ სანაგლეზე ვიკეთებით. ანუ კონკრეტულ სუბიექტს გულის ხომ? ხო, არა, არა, ზოგადად სიყვარულის თემატიკა, ხო? კი, კონკრეტული სუბიექტი თუ არის, თუ აი უბრალოდ რატო არასოდეს არ მიპოვია და თუ არ არის თქვენთვის ეს საინტერესო. პირველ რიგში მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა აი ესეთი ფანტასტიური გადაცემისთვის. ძალიან დიდი მადლობა. რა შეეხება სიყვარულს, ხო? სიყვარული აი თავისი არსით ზოგადად როგორც მე წარმომიდგენია, არა ისე როგორც გვისწავლია, ხო? ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს. ანუ ეს არ არის მხოლოდ რაღაცნაირი დაუშვათ, ვერ დავარქმევთ ამას, რომ ეს არის დაუშვათ მხოლოდ რაღაცა ტოლვის ეტაპი, ან შემდგომში მხოლოდ თანაცხოვრების ეტაპი, ან კიდევ იქით თუ წავალთ კაციების და მეგობრობის და ასე შემდეგ, ხო? სიყვარული ჩემთვის აი პირადად არის ძიების პროცესი, ანუ მუდმივი ძიების პროცესი და ალბათ ამიტომაც არის, რომ ერთი კონკრეტული სუბიექტი არასდროს არ ყავს, ხო, აი ესე რომ ჩემ ლექს რაღაცა მიუძღნა ვიღაცას, ანუ დავსახო სიყვარულა, თუმცა იმ შემთხვევაში შეიძლება იყოს ის ჩემთვის სიყვარულის სახე ჰქონდეს, ასე ვთქვათ, ხო, და თუმცა აი თუ სიყვარულის აი რაღაცა ორბუნებრიობას გავითვალისწინებთ და იმაზე ვიფიქრებთ, რომ არ არის სიყვარული დაუშვათ მხოლოდ ღვთიური გრძნობა და იქ ამ ყველაფერს აქვს მეორე ნაწილი, რომელიც საკმაოდ მიწიერია და საკმაოდ დაცემულია. ალბათ უფრო მაკეტკენ ვარ და უფრო ალბათ დაცემული ადამიანებისკენ და დამარცხებული სიყვარულებისკენ, ასე ვთქვა. მაგ დროს არის სიყვარული საინტერესო. ხო, ვიდრე ლიტერატურისთვის და პოეზიისთვის. ხო, აბა რა. კი, იმდენ რა ისამობდა. ანდრეჟი დიამობდა, მშვენიერი განცდებით ცუდი ლიტერატურა იქმნებაო და მშვენიერი განცდებით და მარტო სიყვარულით ვიღებ ცუდი ლიტერატურა. სიყვარული ალბათ იქმნება კარგი ლიტერატურა მაშინ, როცა ის ლაპარაკობს დანაშაულებრივ და სიყვა დანაშაულთან წილ ნაყარ სიყვარულს და დანაშაულში კიდევ ერთხელ გამარტავ რო კრიმინალს არ გულისხმობდა. კი, რა თქმა უნდა. კატო, აი ხო, მაგრამ ეს ხო შეიძლება ამართლებს რაღაცა თვალსაზრისით ცოდვას. გამიგია მოსაზრება, რომ ლიტერატურა საერთოდ ხელოვნება ამართლებს ცოდვას. და თუ დახარ მორალს მოვთხოვთ ლიტერატურას და მაგ კუთხით წავალთ, რომ ლიტერატურას უნდა მოეთხოვებოდეს მორალი, მაშინ ხო? მაშინ ეგრეა, მაშინ ამართლებს ცოდვას და მაშინ შეიძლება რომ გადავყაროთ ძალიან დიდი ლიტერატურა, რომელიც დაუძვათ ცესხლზე. არის ახალ ნაწერები, ხო? მოშოთ ლიტერატურას გასხვეთ პოეზია ლენიტანს, ესეთ არა ესთეტიკურად არ რელევანტურ კითხვებს, ამიტომაც იგივე ანკარინას ეღო ზატო მოიკლათავი და ეს ეს სხვა არის სასამართლო პროცესი, არა ჩვენ ლაპარაკობთ ამ შემთხვევაში სხვა სხვა ძილებზე, რომელიც მე მინდა ეს პატასთვის მეკითხა, მაგრამ კითხვა არც არის. არის ერთი ფრანგი ბრეტონი, რომელსაც აქვს ატომეული, 10 ტომია. საფრანგეთის სიყვარულის ისტორია საფრანგეთის ისტორიაში. მე ვერ გამოვიდებ თავს 10 ტომი მაგ წაკითხული, მაგრამ რა ეს არა, ფრაგმენტები მაქვს ამ წიგნიდან წაკითხული. და აი შეიძლება ალბათ რომ ეს ცოტა ისეთი საუბრის იმაში მიმყავს, მე უფრო კითხვა კი არ არის. თქვა შეიძლება აი
დაიწერა ვიღაცის გამოჩენილი ყოვით კაცი, თუმცა წერდა სიყვარულის ისტორია საქართველოს ისტორიაში, თუ საქართველოს ისტორია ლამის დავიდა ბოლომდე სიძულვილის ისტორია ლამის. მაგრამ სამგერ გურამასათიანს აქვს ერთი არაჩვეულებრივი ესე, როგორ უყვარდათ საქართველოში. ეს კრებული არის ქართული პოეტების სიყვარულის შესახებაში, გამოდიოდა ხოლმე ეგეთ ფანტასტიური ესე. აი როგორ უყვარდათ საქართველოში, ამაზე თუ გიფიქრია? აი როგორ და როგორ უყვართ? მე აგულის ვაფაი ჩვენ მამაპაპა არა. შეგვიძლია დავიწყოთ მედეიდან, ყველაზე ესეთი ვიდეო რეკონსტრუქცია მისი. როგორ უყვართ საქართველოში? ხო, აი ეს არის რაღაცნაირი სიყვარულის ხატია ჩემთვის რეალურად, ხო, თან სიახლის ძიების, ტკივილის ძიების, სიყვარულისთვის გაწირვის, აი ომების, აი გარი რეალურად ხო მედიას ისტორია და შემდგომში როგორ ვითარდება ეს ყველაფერი. საქართველოს სხვადასხვანაირად უყვარდათ ალბათ, უყვარდათ ისე როგორც ის პერიოდიც იყო, როცა ალბათ ქალისთვის კულს იმაში ინახავდნენ გულის ჯიბეში და ანუ ქალი მხოლოდ აღტაცების ობიექტი იყო და მორდის მერე უკვე მიწიერი განცდები, მიწიერი შეგრძნებები, დაუშვათ როგორიც არის რობაქიძესთან, როგორიც არის გრიშაშვილთან, ხო, ანუ აბსოლუტური, ანუ ამ ღვთიური არსისგან დაცლილი სუბიექტი ქალი. რაც არ არის დაუშვათ გალაქტიონთან, გალაქტიონთან უფრო ეს ყველაფერი ბევრად ამაღლებულია და მიუწვდომელია და ეფემერულია. აეროტიკული პოეტია. კი, და გრიშაშვილი პირიქით. გრიშაშვილი. მიწიერი, ხო. აი ქალების ქალ პოეტებთან აი ან ის მარჯანის პოეზია ხო გასულ მაგალითად კი ბატონო. ხო, როგორი? აა ელენე დარიანი როგორ განხილავთ, ხო, ეგეც ის არის კი ბატონო. გრიშაშვილის ის ხო გახსოვთ ლექსიენ გაირყვნები მარიჯანზე და მარიჯანის ეროტიული ისტორიები ძალიან საერთოდ ძალიან საინტერესო პოეტი იყო თავისი ბიოგრაფიითაც და ისე. ძალიან და თავისი თბილისით და თავისი ყოლაფით კი. რომ ძალიან ისე მიჩუმოთებულია. ხო, არა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი რაღაცა ესეთი ძეგლი, ვიტყვი, რაც აი თბილისისთვის შეიძლება დაროტატებული იყო. ამიტომ არ ვიცი ხა ის სიყვარულის სახეობას, სიყვარულო ძალსა შენს, ანუ როგორ იმას განმარტებას მივცემთ და როგორ შევხედავთ, ჩემთვის ძალიან ძნელია ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ რეალურად მე ვფიქრობ, რომ ის მახინჯი მხარე, რომელიც აქვს სიყვარულს, ის დაფარული მხარე, ის დაუცველი მხარე, რის გამოც ხდება ომები, რის გამოც მერე ხალხი კვდება და ანარ კვდება და ასე შემდეგ, ჩემთვის ბევრად საინტერესო არის, ვიდრე აი ესე გაიდეალიზირებული სიყვარული თავისთავად, რომელიც ხო საინტერესოა, მაგრამ უფრო ღმერთთან შეერთების ის მოაქვს ჩემთვის და რეალურად მე არ მგონია, რომ სიყვარული იყოს ის გრძნობა, თუ ლაპარაკობთ კონკრეტული სახის სიყვარულზე, რომლითაც შეიძლება ღმერთს შესწოდე ადამიანი. მაგისტრის დაისაჯენ ანთროგენები არა? რა თქმა უნდა, კი. რა გადაწყვეტეს, რომ შეუძლიათ ღმერთს შეეპარა? და და რა იმაზე თუ გიფიქრიათ, ცოტეს გამომდის ელექტრონისა და იმზე გიფიქრიათ, რა ტრანსფორმაციაა სიყვარული და საერთოდ რისი ტრანსფორმაციაა? აი როგორ პოეტს მე მაინტერესებს, ან რომელსაც გაქვს საქმე პოეტს კი არა, აი ტექსტ, აი როგორ ხდება სიყვარულის ტექსტუალიზება? აი, ნათქვამია, რომ სიყვარული ისე და დაწერო ლექსიკონზე, რომ თვითონ სიყვარული არ ახსენო, ხო, თუმცა ახლა ნამაზი ჩემს. მე მგონი, რომ სიყვარული აი კონკრეტულად ჩემთვის არის საკუთარ შიშებში გარკვევა არის უფრო მეტად. ანუ საკუთარ უფრო ჭრეტისკენ თუ მიმართავ ხა საკუთარ თავს, ვიტყვი, რომ ეს არის ტრანსფორმაცია, როცა არაფრიდან გინდა რომ რაღაც ღირებულს შეწყდე უფრო სწორად, მაგრამ რეალურად აი სიყვარულის არსიც იმაშია, როგორც აი ბრილიანტი არის საოცარი ქვა, ხო? სკელზე დგახარ და მე აქვს ძალიან ბევრი წახნაგი, რომლითაც დაქვს შუაში კიდე ტიხარი და იმის ზევითაც ესეთი თავი, სადაც შეიძლება აღმოჩნდე და ძალიან ადვილი შესაძლებელია, რომ ისე აი ამ კონოსის ძირში ამოყო თავი. აი ტრანსფორმაცია არის, აი ეს რაღაცნაირი წრე არის ჩემთვის სიყვარული, საიდანაც მუდმივად არის საშიშროება, რომ გადმოვარდე და საკუთარი თავი დაკარგო, მაგრამ მე მგონია, რომ ეს კარგი დაკარგვა არის, ანუ აი ეს კარგი.
რაღაცა თავიდან პლატონისეული სიყვარულის ფილოსოფიის სიყვარულს წააგავდა, მაგრამ მე სხვაგან წავიდა. მე პოეტი ვარ. აი უსმენდია და საიწაიკონ. საიდანაც მაინც პოეზიაში გავედი. კატო, აი არ შემიძლია პოეზიაში და არა პოეტიზმში, იმიტომ რომ უნდა შევაქო კატო, რომ ის ლექსებში არც ის კატო მე კარგად ვიცნობ ის ლექსებს. არა გიცის, მაგრამ კარგად ვიცნობ ცოტა ესეთია, რომ არ არის პოეტიზმები, იმიტომ რომ ყველაზე დიდი საშიშრება პოეზიის ეს არის მზამზარეული კლიშები და მზამზარეული მანდერშტამი ამბობდა რომ პოეზიას არ აქვს საქმე გამზადებულ ნივთებთან, გამზადებულ სამყაროსთან, გამზადებულ სიყვარულში მზარეცეპტები. ისე როგორც სიყვარული, სიყვარულს არა გამზადებული სიყვარული, თუმცა დღეს არის ცივი სიყვარულის დამზადებისა. გითმობ ქალბატონო. აა მე მინდოდა მეთქვა რომ შეიძლება ვერ მოვასწრო და მეშინია რომ საერთოდ ამოგვეწურება და ამიტომ ძალიან მინდოდა თქო კატოს რომ წაგვიყვითხოს. ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ამით მოხდება მისი არჩევანი, რა თქმა უნდა, თევენელი თემა იცის და ნუ როგორი ლექსი იქნება ეს მისი გადასახადი. ლექსი იქნება, იცით რაზე, იავნანა კაცებისთვის იქნება ეს ლექსი და რაღაცა იმიტომ შევარჩია, რომ ეს არის იმაზე, როგორ გვიყვარს და როგორ შეიძლება რომ არ გვიყვარდეს და რას უშვება რეალურად ყოფა, მე აი ამ ჩვენ სიყვარულის, რა ვიცი, რაღაცა ნამცეცებს თუ კრისტალებს, რომელიც მე ვცემ გამოხსენა გალაქტიონის იავნანა, ვარდონანა, იავნანა, სპიერო, ბავშვო, ბავშვო. ცოტა გრძელია. როგორ? ცოტა გრძელია. არა. ისმენდი. მე რა. ჩამჭერით ბოლობა. არა. თქვენ ვინც მოხვედით ამას ოფლად, დაიტვირთეთ ტვირთი ჩვენი და უძლურებანი ჩვენი. თქვენ ვინც გაგვიძვალეთ მკერდქვეშ ჩვენ და საშვილოსნოში ჩაგვისახეთ ناقოფი თქვენ. თქვენ ვინც დაგვარქვით ნეკნი თქვენი და მოლოდინი თავსებულებს ჩამოგფერთხეთ ტანი და მტვერი. თქვენ ვინც დაგვპირდით რომ დაგვიცავთ, გამოგვკვებავთ რომ იომებთ უდარაჯებთ ჩვენს ბავშვებით მშვიდ ძილს. ჩვენ ვინც მოგენდეთ, მოგეყუდეთ და ლოდინისგან მოვზილეთ სურვილის ცომი. პურიეს ჩვენი არსობისა სხეულიდან თონეში ჩაკრული შვილი. სისხლიეს ჩვენი არსობისა მორჩილება ნელსაცხებლით დაბანა ფეხის. ჩვენ ვინც გირწმუნეთ თქვენ კედლებით, თქვენ სანგრებით, თქვენ სიმშვიდე სიყვარულში გაქცევა თვალის. და იქ სადაც სიყვარული შეცოტავდება და სიხარული დამოკლდება და დედამიწა ეს გაუღვივებელი ხორბალი ყველა მანამდე არსებულ კანონსა და წესს დაარღვევს და სადაც ხნულებად გაყვალული წარსული თოვლით დაიფარება და ყველა კედელი დაინგრევა და სიცოცხლის სანგრებში ჩვენთვის ადგილი არ იქნება და მოთმინებაც არ იქნება და სადაც მორჩილებაც არ იქნება და თავადვე გავხდებით სანგრები რომ ჩვენი ტანიდან გამოწერილი სიცოცხლე როგორმე დავიცვათ და ჩვენი გაწყალებული სისხლით გამოვკვებოთ ჩვენივე მატლები რომლებსაც თქვენ დაბადება და ამ დაბადებაში სიკვდილი მიუსაჯეთ სადაც ჩვენ შრომისგან გა ხეშებულ ხელის გულებზე სარეთხის საპნის ბუშტისოდენად კივილი გვალვიანი ღამეებივით ჩაიფუშება და სპილენცის მართუხლართებზე დენდარტყმული ჩიტებივით ჩამოვეკიდებით რომ დიდი ქალაქების სათამბჯენების ქვეშ მოქცეული თქვენი ძილი როგორმე დავაფრთხოთ და სიკვდილნარევი იავნანით გამოღვიძება გაიძულოთ იქ სადაც თქვენ უკვე დიდი ხანია გძინავთ ჩვენ კი სიფხიზლე დანაშაულის გრძნობასავით შევითვისეთ იქ სადაც ჩვენ განკაცდით სიძლიერე მოვიგონეთ და ამ სიძლიერეში ბავშვობის კაბასავით დაგვიმოკლდით იქ სადაც ჩვენ გვინდოდა ყოფილიყავით სუსტები, რომ ამ სისუსტეში ყოფნათ, თქვენთვის ყველაზე დიდი სიძლიერე ყოფილიყო. თქვენთვის, ვინც მოხმედით ამას ოფლად, რომ გეტვირთათ ტვირთი ჩვენი და უძლურებანი ჩვენი და ცოდვები ჩვენი, ახლა თქვენი საზიდი იყოს. და რეალურად, ეს ცოდვაც შეიძლება იყოს ხო სიყვარული. მე ისევიმ ლექსი ვარ ეს ხო მე და აი ვერ გამოფხიზო და არაჩვეულებრივი ლექსია ძალიან საინტერესო და ჟღერა იყო აი მართლა არაჩვეულებრივი და აქ ამას ფემინისტური საწყისი ამ იდეას ო რა თქმა უნდა, ანუ ფემინისტურ საწყის ისედაც გულისხმობს, რაც აქვს. პირველად ვახსენე და ამხელა გადაცემის მანძილზე ფემინიზმი. არ გვინდა. არ მინდა. საკადათ, ხო, კი. ფემინიზმი მე ხლა ისე კონტექსტში არ ვიყენებ. აა, როგორც საწყისი აქვს. ჯერ მარტო იმიტომ, რომ ავტორი ქალია და მე იმიტომ, რომ რაღაცა ქალის პრობლემა არის ასახული, თუნდაც მაგიტომ აქვს, რა თქმა უნდა, სამ ფემინისტური საწყისი. ლექსის პრობლემებზე ნოვილაპარაკეთ, იმიტომ რომ ეს იყო ლექსი თავისი პირველ რიგში და შემდეგ უკვე იყო დიოდა.
ძალიან დიდი მადლობა, კატო. მადლობა, კატო. სამწუხაროდ ცოტა დრო გქონდა თქვენთან სასწაულად. არა, მაგრამ დევდეს იყო დაყურსული იყო ეს ყველაფერი. იყო სუფთადრო და არა წალი. მადლობა ფანტასტიკური გადაცემისთვის. მართლა დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კატო ჯავახიშვილი პოეტი გახდა ჩვენი სტუმარი. დღისკოდი კი გემშვიდობებათ. სამშაბათამდე გემშვიდობებით მეტადათ, ხოლო ყოველ დღე 5:00-ზე დღისკოდი უცვლელად გადის ეთერში და ყოველთვის გიყურეთ. დიდი მადლობა. გიყვარდეთ ერთმანეთი.